ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით ყველას ჩვენ საოცრად პოზიტიურ ტალღაზე, ტალღაზე რომელსაც სიკეთის, სიხარულის, სიყვარულის სახელი ქვია. არ დაიდარდოს ტალღაზე, მოგესალმებით, როგორც გესმით თქვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ჩვენთან სტუმრად არის არაჩვეულებრივი ულამაზესი ქალბატონი და ფანტასტიკური არტისტი ეკა კვალიაშვილი. როგორ ახარ, ჩემო ეკუნა? კარგად, კარგად და ძალიან მოხარული ვარ, რომ არ უნდა დავიდარდოთ. არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავიდარდოთ. მით უმეტეს ესეთი სტუმარი ყევხარ. არ ვიცი რა თქვა. ესე იგი, ეკას მთელი ერთი კვირა ჯერ გეგმავთ როგორ რანაირად და დღეს ეკა მეუბნება რომ ისაო, რა ქვიაო, რომ საათზე უნდა მოვიდო. ვაიმე ეკა არ აშენ მითხარი რომ ახო არ დაგავის და ხვალინდელი დღე და ხოლ რა ხდება მეთქი? დედა ხოლ რა ხდება ეგრევე სასრაფო გამოიძახე შემდა საში. ეკუნა, მითხარი ჯერ როგორ ახარ? ფანტასმაგორიულად. მაინც როგორ მიყვარს ეგ სიტყვა, ფანტასმაგორიულად. გადავიარეთ როგორც იქნა კორონა, ესე იგი მოისპო ყველაფერი, დაიწყო ნელ-ნელა კონცერტები და შენც მოწოდების სიმაღლეზე ხარ, გუშინაც კონცერტი ქონდა თუ არ ხდები? კი, ხათაშორის იცი რა, თბილისში დავიბა და თბილისში გავიზარდე, მაგრამ იქით არასდროს არ მქონია შეხება, რატო ხა არ ამყავს არც ახლობელი და უბრალოდ საქმე არ მქონია იქით, როგორ არ უნდა ვიცოდე, ვიყავით აფრიკაში. რა მაგარია მე? ვიყავით ძალიან კარგი შემადგენლობა და ძალიან კარგი კონცერტი ჩატარდა მართლაც რომ და იცი რა, არითან ისეთი სიმღერები გაჟღერდა რომ გამახსენდა რაღაც ყმაწვილ ქალობა რაღაც კარგი იყო. მით უმეტეს იმისას, ესე იგი 42 წლის ასაკში ასეთ ტყუილს ვამბობ რამე, ეს ტყუილს. დიახ, 32 წლის ასაკში. ეკა, მითხარი, ნელ-ნელა ისევ და ისევ დაიწყე შრომა, ისევ და ისევ მოღვაწეობა ჩვენი ქართველი ხალხისთვის, იმისათვის, რომ უფრო კარგი იყოს ჩვენთვის შენი სმენა, მოსმენა და შენი ყურება. აი ეს ძალის ხმევ ამდენი ხნის განმავლობაში, რა გაძლევს ძალას? რა არის ძირითადი მუზა შენი შემოქმედებისა? ჩემი შემოქმედების მუზა არის ჩემი შემოქმედება, მინდა გითხრა, იმიტომ რომ ჩემი გენი, გენეტიკა მაქვს ესეთი და ბოლო-ბოლო შემოქმედი უფლის ოქროს გენომი ვარ, ყველა შემოქმედებითი გენი გვაქვს ყველას და ყველა ადამიანში დევს რაღაცა განსაკუთრებული ნიჭი, უბრალოდ ამას ამოქმედება უნდა, მაგრამ მე რახან რატომ ვიყავი გაჩერებული, იმიტომ რომ იყო რაღაცა ისეთი პერიოდი, როცა მქონდა დეპრესიული განწყობა და მართლა არც მღეროდი, არც გამოდიოდი, არ არაფერი და ხო, მაგრამ ფახმალი არ დაგიყრია. არა, რას ამბობ? თან თავს მაინცდამაინც ჯანმრთელად ავგრძნობდი იმ პერიოდში, მაგრამ მერე აი თავიდან ბოლომდე მოუხმე ჩემ რწმენას, ჩემ ძალებს, ჩემს ენერგიებს, ყველაფერს და ჩემი საკუთარი თავის ამოქაჩვა დაიწყე აი ამ საშინელი ჩაყურყუმელავებული სიტუაციიდან და ამოვქაჩე როგორც იქნა ჩემი თავი და სხვათა შორის მინდა ძალიან დიდი მადლობა შევწირო პირველ რიგში უფალს ამისათვის რომ ამის ძალა მომცა და მე კიდე მოვისმინე რაღაცა ფანტასტიკური შესრულებული სიმღერა ესპანურენოვანი, ანუ ესპანელი ადამიანი და აი ამ მისი ნამღერის შემდეგ უბრალოდ აი ესეთი იდეა მომივიდა რომ ქართული სიტყვებით გამეგრძელებინა ეს ყველაფერი და ნანაცინცაძე დამეხმარა და ამაზე საათის ბოლოს, იმიტომ რომ მთელი მოლოდინია ამაზე. კი, ხო და აი ამ სიმღერა ამის თქმა მინდა რომ ამ სიმღერით მე ავმღერდი. კეთილი და პატიოსანი. აი ამდენი ხნის განმავლობაში ქართული საზოგადოება ტკბება შენი ხმით, ტკბება შენი ენერგიით და შენი ყურებით, რომ აი მე მაგალითად რო გიყურებ მე დრო ისე იპარება უფრო არაფერი. ხო და სულ მიჩნდება კითხვა ამ საღამოსას. არა, ეგ არა. ამ საღამოს უნდა მოუვარო ჩემს ამ შვილიშვილს. როგორ ახერხებ ჩემო ძვირფასო ამას?
არ ვიცი, მე არაფერსაც არ ვახერხებ, თვითონ დრო ახერხებს რაღაცნაირად და ჩემი ღრმა რწმენა, ასე ვთქვათ, და უბრალოდ ჩემი სურვილი ესეთი, რომ მე ვარხელოვანი ადამიანი და როცა მე ჯერ არ მოუხმობ სიბერეს, როცა მოუხმობ, მაშინ მოვა. ჯერ ძალიან ადრეა. ჩემი გადმოსახედიდან სიბერე საერთოდ არ არსებობს, არსებობს ცოლოვანება. ასაკი არსებობს და მე ამას აქვს დიდ პატივს ცემ, სხვათაშორის ამ დროს ცემ პატივს ძალიან დიდს, რომელმაც მე ეს გამოცდილებაც მომცა, სიმშვიდეც მომცა, აი ეს ყველაფერი რაც ჩემ ცხოვრებაში ხდება, ლამაზ და კარგი ყველაფერი ამ დრო მომცა მე. და ამ სამყარომ ძალიან კეთილი და პატიოსანი, კეთილი და პატიოსანი. მოდი ახლა ნელ-ნელა გადავინაცვლოთ აქეთ შემოქმედებით ამბავზეც და მე მინდა ერთ-ერთი ყველაზე, აი ჩვენ 2 მილიონ ნახევრიანი ბაზა გვაქვს და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ვერსია სიმღერისა, რომელიც შექმნილია კვალიაშვილების უზარმაზარი ენერგიიდან გამომდინარე მარიკა კვალიაშვილის მიერ. ა ჩვენ კლანზე ლაპარაკობთ. ჩვენ კლანზე ლაპარაკობთ ჩემო ბატონო. ტექსტი დოდო გვიშიანის არის, შენ და ნუკამ ღერით ამ სიმღერას და მე მინდა ეს ვერსია რომ მოვისმინოთ. ა კი ბატონო. გიჟდები ამ არანჟირებაზეც, ამ ვერსიაზეც, რომელიც 2014 წლის ვერსიაა და ნუკა სხვათაშორის მაგპერიოდში 9 თვის ფელზე მე იყო, ნუკას ელოდებოდა, წარმოიდგინე და რამოდენიმე დღეში გაჩნდა ნუკა. ეხა მითხარი სიმღერაზე, რომელიც აი ჩვენთან ან სიმღერაზე ზუსტად წაღან დასაწყისში ვისაუბრო ზუსტად ამ სიმღერასთან დაკავშირებით, რომ მოვისმინე არაჩვეულებრივი ძალიან პოპულარული მომღერალი დიეგო სიგალას ნამღერი. იცი სად, აი პანდემიის დროს რო ერთად შეიკრიბდნენ და რადიო აპარატურა რო იდგა და მთელი ვარსკვლავები რომ ღეროდნენ, იქ იყო მიწვეული ეს ადამიანიც. ხო და ნუ აჰა, აჰა. ვიპოვე. აჰა. ხო და ნუ მოკლედ, ესე იგი ეს ადამიანიც იყო მიწვეული და იმღერა რაღაცა ფანტასტიკური სიმღერა, რომელსაც ქვია სიმარტოვე. ანუ ვათარვნინ ეს სიმღერა, იმიტომ რომ გავგიჟდინთ, აი ძალიან ძალიან გულით ვსმენდი და არ ვიცოდი რაზე იყო. მე ვიღაცა ლოლოგი, ანუ იტალიო და ესპანულ რაღაცა ლოლოგი გადავათარვნინე და ეს სიმღერა იყო ზუსტად რაზე, იცი? ეს სიმღერა იყო სიმარტოვეზე, როგორ დააჭრნა სიმარტოვე, როგორ ახსოვს და როგორ ელოდება და ასე შემდეგ. და იდეა მომივიდა ესეთი, რომ შემხოდრი ქართული ტექსტი გამაკეთებინე, რომ მოვედი. აჰა. და რაც შეეხება ბაზიკი, რაც სიყვარულში შედის, ეს არის ვნება, ეს არის სიყვარული, ეს არის მეხსიერება, ეს არის ხსოვნა, ყველაფერი მონდომება, მინდი ხარ, ესე ქვია სიმღერას. და ანუ ესეთი რაღაცა, ძალიან დიდი მადლობა გადაუხადა მე ამ ადამიანს და ძალიან დიდი მადლობა ამის ავტორებს, რომლებიც არიან, მინდა გითხრათ, ერიკო ფაბრეგატი და მარიო მოლინა, ასეთი ავტორები ყავს. ეს არის ესპანური სიმღერა, მაგრამ ქართულ ენაზე მე გადავაკეთე, მაგრამ ეხლა რა ხდება? თლათ ესპანური მელიზმატიკით და ტექნიკური ხვეულებით ვერ ვიმღერე, იმიტომ რომ ქართულ ენაზე ძალიან ფანოღი გამოდიოდა, ხდები? და ეს ფანოღი კიდე ჩემში არძის რა, ნუ ამიტომ საშუალო გამოვნახე ისეთი, რომ საინტერესო ყოფილიყო, ახლებური ყოფილიყო, ცა მელოდია ჰარმონიით კიგავს ქართულს და მე ამ ტექსტით უკვე ესეთი რაღაცა საშუალო ოქროშუალედი ვიპოვე და მოისმინეთ რა ვიცი დანარჩენი. ტექსტი არის ნანა ცინცაძის. ნანა ცინცაძის ტექსტია და არანჟირება არის ლევანი ჩხაიძე უკრავს, მარიკა ქაცარავას სტუდიაში ჩაიწერა ეს ყველაფერი და ასრულებს ვინ? ეკა კვალიაშვილი და სიმღერა ეკუთვნის ენრიკე ფაბრეგადის და მარია მალინა. მე რომ მოვისმინე ეს სიმღერა პირველად, მე ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი, ჩვენ ბევრი ხალხი გვისმენს, მაგრამ ეს უნდა ვთქვა, იმდენად ეროტიულია, იმდენად სექსუალურია, რომ მეტი რა შეიძლება. Ну, არის კიდე ფაქტიურად ასეთი. ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ აი რაღაცა რო ეს ახსოვს მისი სიახლოვე ახსოვს და ასე შემდეგ. ანუ საპასუხო დაუწერი მარტო რო არის, ну, რა თქმა უნდა, ხა ელსი გალას არ გულისხმობ და საერთოდ არავის არ გულისხმობ, რომ ტექსტთან დაკავშირებული მომენტია, ძალიან საინტერესო. კეთილი და პატიოსანი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას ქართველი მსმენელი აიტაცებს, მით უმეტეს საღამოს თხოვნების ეთერს ძალიან უხდება ეს სიმღერა, ისეთია, რომ აი
შაგძირავს აი სამეფერიდან მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო დიეგოს ბატონ დიეგოს რომ მე აი ამ სიმღერამ ავტორებს რომ ამ სიმღერამ გამოაღვიძა ჩემი აი ეს ენერგეტიკა რომელთაც იდეები მებადება ხოლმე თავში და აი რაღაცა სიმღერის ხასიათზე დამაყენა და მომიყვანა ისევ და გამოჯანმრთელებისკენ მიბიძგა ასე კი ბატონო შენ სასრულებით ჯანმრთელი ხარ და არაფერი პრობლემა არ არის არა ჯანმრთელი ვარ რა თქმა უნდა ვარ ვარ და ენერგიის ის არის ეს უძილობის ბრალია უძილობა კაცო უძილობა ხო სიურპრიზი რომელიც მე შეგპირდი ჩემო ძვირფასო ჩვენთან კომენტარები მოდის და მოდის და უნდა ამოვიკითხო ამოიკითხე ისე მაინტერესებს ხო ესეთი ძალიან ცუდი კომენტარებია ძალიან ცუდი მაბულინგი ხო ზოგიერთ ამოვიკითხავ მოდი ყველას ვერ გავწდები სუპერ მომღერალი ეკო მიყვარხარ ძალიან შეუდარებელი ხარ კვალია შვილო ეკა მიყვარხარ სუპერი ხარ იყავი ხარ და იქნები ეკა ეკასნაირი მომღერლები სანთლიცადებარია დღეს საქართველოში ეკას გვერდით ისინი სხვები იჩრდილებიანო ეკა კვალია შვილი ძალიან კარგები არიან ყველა ყველა სენატორი პროფესიონალია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არ გავაგზავნე ცუდი მე ვერ ნახე და შენ რო სახში მიყვალ ცუცუც ნახავ აი არ ვიცი რა ძგა ის მითხარ არა მე ჩიცერმებ ცუდი მეპარება უნდა მეთქვა და იცი რა არის ცუდი რატომ უნდა იყოს ახლა მთელი ცხოვრება ამდენ წელი მღერი ვეფერები ხალხს და ახლა მე მგონი ცუდად არ მღერი და რატომ უნდა დამაბულინგოს ხო ეს შეკითხვაც არ უნდა დაგესვა შენ ჩემო ეხა თუ იმეს არ მოწონს შეულე სხვას მოუსმინო თუ იმეს არ მოწონს სხვას უყუროს და ასე შემდეგ ძალიან დიდი მადლობა შენ ეს აპლოდისმენტები შენია ჩემო ძმაო აი უღრმესი მადლობა იმისათვის რომ დრო გამონახე და მე და შენ აი ეს ტანდემი შედგა დღეს ამისთვის განსაკუთრებული მადლობა შენ ძალიან ვაგარდე როდის მიქეიფოთ როცა შენ მეტყვი მე შენს მუხლებთან მიკნები და მიჯერე ბატონებო და ქალბატონებო ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ზეგ 3 საათიდან ნუ გადაცემით რა თქმა უნდა 13-ში შევხვდებით ერთმანეთს მანამდე კი გიტოვებთ ულამაზეს უსაყვარლეს ეკა კვალეშულს საოცარი ქართული ვერსიით ესპანური სიმღერისა. აბა, არ დაიდარდოთ.